მეგობრებო, გამარჯობათ, მოგესალმებით. გუშინ ვახსენეთ, რომ მთელი მსოფლიოს ყველა ქვეყნის დღის ეს რიგი დაიკავა ტრამპმა. შიდა პოლიტიკისთვის მე არც მიმიქცევია, ვიცი რომ ფარჩაკები უფრო ფარჩაკდებიან, ჩვენი საქმე ქართული ოცნების მომხრეების, მშვიდობის მომხრეების, რაც მთავარია და ჩვენი ქვეყნის გამწინების მომხრეების საქმე კარგად მიდის და ეს აზრი რომ შიდა პოლიტიკა უკვე და ჩვენი რაღაცა მაიმუნობა ოპოზიციური რომ მნიშვნელოვანი არ არის, მარტო მე კი არა, აგერ შმოპოებსაც აწუხებს. ანა დოლიძე გავუშვათ. რითი იმარჯვებს ქართული ოცნება იმით, რომ დილიდან საღამომდე ჩვენ გვაიძულებს, რომ ვისაუბროთ რა ხდება ოვალურ ოფისში, თეთრ სახლში, იცით რა არის ამერიკაში, ამერიკულ პოლიტიკურ ცხოვრებაში არ ჩადიან იმ შეცდომას და არც ევროპულ პოლიტიკურ ცხოვრებაში, რასაც ჩავდივართ ჩვენ. ნახეთ თქვენ რა თქვით, პოლიტიკური საკითხების გადაწყვეტის გარეშე საყოფაცხოვრებო საკითხებს გადავწყვეტ თუ არა. რაზე ისაუბრა დონალდ ტრამპმა გუშინ გამოსვლის დროს? კვერცხის ფასებზე. იცით რომ ამერიკაში არა მარტო კვერცხის ფასებზე. არა მარტო. ხო, ამ კვერცხის ფასები გაიგო, გასაგებია. ეგ ძალიან მაგარია მართლა. ანუ ერთ საათის მერე უკრაინას დახარჯულ ფულზე რო საუბრობ და მაგას ხო არ გვაქვს კვერცხის ფასები. არა, ჯერ ლიბერალიზმის აღსასრულზე, woke საზოგადოების სიკვდილზე ეს ქალი ნელ-ნელა რომ ქალი შალვა ნათელაშვილი ხდება თუ აკვირდებით? ქალი შალვა ნათელაშვილი ვერასოდეს ვერ აჯობებს ორიგინალს. არა, ეგ რა თქმა უნდა, როგორც გიგულავა თქვა, შალვა ნათელაშვილი პატრიარქი არის იმისი ქართული პოლიტიკის, მაგრამ რაზე მინდა ეს ყურადღება მიაქციო? მე რო ვამბობ, რომ დღის წესრიგი უფუჭდებათ. ანუ იმდენად დიდი შოუ მოდის აბსურდის მასშტაბს ხვდები, რომ ანუ რას ცდილობს რომ გაიტანოს ნეგატიურ კონტექსტში, ოცნება გვაიძულებსო თეთრ სახლში. ჯერ ეს ერთი როგორ გაიძულებს? ოვალურ ოფისში რა განხილვები იყო, რა საუბარი იყო? და ყველაზე მაგარი რა არის? გეოპოლიტიკის ირგვლივ. მათი შვედიები თითქოს ტრამპი არ არის, თითქოს ტრამპი არაფერს არ ამბობს, რაც ინტერპრეტაციის საშუალებას აძლევს ლიბერალურ ინტერპრეტაციას. თუმცა ტრამპი ძალიან ჩატარებაა. ჯო ვილსონი არსებობს. ხო, ჯო ვილსონი რა თქმა უნდა, ტრამპზე მაგარია. ჯო ვილსონი არსებობს. ტრამპის პრო ამერიკული, პრო კონსერვატიული სიტყვები არ მოდის ჩვენ. არა, რა თქმა უნდა. ხო, ნუ მარტო მოდის, აი მაგალითად ბოლოს მე მგონი ის დადეს ისიც ირონიულად რო თქვა, რომ დიქტატორი დაუძახეო, არ მახსოვს ეგეთ რაღაცა. არა, ეს ეგ დადეს ბოლოს ეგ როგორც ტრამპის მინუსი, ან როგორც ზელენსკისთან ლაპარაკის წინა რევერანსი, მაგრამ ისეთი წყალებში ლაპარაკი შედგა, სადაც უბრალოდ ეხლა ზელენსკი ვეღარ, როგორ გითხრათ, აი სადღაც თავს რო შეიწყენ, აი შარვალს რო ჩაიწყენ საზოგადოებაში და კილომეტრზე რო არ გიშვებენ. ანა დოლიძის კომიკურობა რო გვერდით გადავდოთ, მთავარი ცენტრალური საკითხი რაც ახსენა და რაზეც ოპოზიცია არის ეხლა შეთანხმებული, არის ის, რომ თურმე ოვალურ ოფისში რა ხდება და შესაბამისად ანუ გეოპოლიტიკა როგორ ლაგდება, იმიტომ რომ ოვალურ ოფისში ლაგდება. ამას ოცნება აიძულებს, რომ ასმენოს ხალხს და უყურე, ანუ თურმე ეს არის იმდენად უმნიშვნელო, იმდენად მეათე ხარისხოვანი, რომ ამის მოსმენა არის პროპაგანდა ქართული ოცნების. ეხა უყურე, ხო. ხო და ოპოზიციური ტიპები ამას ამბობენ ადამიანები, რომლებიც წინა ადმინისტრაციის პერიოდში 4 წელი გვაცხოვრებდნენ, ნიტო შტო ოვალურ ოფისში რა ხდებოდა. ამერიკის ელჩი საქართველოში და იმისი ვიღაცა ქვედარგოლი რას დაწერდა და რა კომენტარი ექნებოდა, იმაზე აგებდნენ დღეს. მთელი შმოპოზიცია სამარცვინო, ზოგი სელფებს იღებდა 5 კილომეტრით, ზოგი 10 კილომეტრით ყინვაში იყინებოდა, ოღონდ ტრამპთან მიახლოების ილუზია ჰქონოდათ. ყველა ოპოზიციონერი, მათ შორის მიშაც, რა თქმა უნდა. ტრამპთან მიახლოების ილუზია რო ქონოდათ, ოღონდ ეს გაესაღებინათ რაიმე წარმატებად და ეხლა გვეუბნებიან ბევრი ტრამპი. ბოლოს ხო გახსოვს ზურაბიშვილის ის რო წავიდა რა, აწევა რომ ნახევარი საათი ელაპარაკაო ტრამპსო ფოტოები რო დადეს. ვაფშე არ იცის. ხო გახსოვს. ხო. მაკრონმა რაღაცა მაგარი შედეგი გამოუღია საერთოდ. მოდი, ლორის ჩელეყურვა კარგია და გავუშვათ. ძალიან კარგს ამბობს. ბჭყ. ჩვენ უბრალოდ მზად როგორ არ ვიცოდით რაც ხდებოდა, უბრალოდ მზად არ ვიყავით, კი არა შესაბამისი პასუხი ვერ გავეცით. არა, ხმის დაცვის კონტექსტში, ანუ შესაბამის პასუხი ვერ გავეცით ნაწილს პროპაგანდას, მზად არ ყოფნა აქ არაფერ შუაშია და ამის იქეთ მგონია რომ ოპოზიციამ რაც უნდა რა შედეგიც უნდა დაგვეფიქსირებინა, ეგ ვერ გავაკეთეთ, იმიტომ რომ უფრო მეტი უნდა ყოფილიყო შედეგი, ასე რომ არჩევნები რომ გაყალბდა მაგაზე არ ვდაობთ, მაგრამ გაყალბების იქით როგორი პერფორმანსი ქონდა ზოგადად ოპოზიციას, მგონია რომ არ იყო ეს ყველაფერი კარგი. ეს ყველაფერი რას შეიძლება ეხლა თუნდაც ის რაზეც თქვენ საუბრობთ, რა გაკვეთილს იძლევა თქვენი პარტიისთვის, თქვენი გაკვეთილს კი არა, საშემოდგომო გვაქვს გამოყოლილი ყველას და მაგაზე უნდა ვიმუშაოთ. მაგრამ მუშაობენ ალბათ ზურა ჯაფარიძე საველე სამუშაოებს უტარებს თავისი საჯდომით ლეტალური იარაღი როგორ არა ეს აღიარებაა მეგობრებო, ეს აღიარებაა. შენ არ ფიქრობ რომ ეს აღიარებაა? ხო, მაგრამ არა, აღიარება არის პირდაპირ. ანუ დაიწყეს უკვე რაღაც ტირილი რა. გამოყოლილი, მაგრამ თვითონ ალბათ რასაც გულისხმობს სავარაუდოდ ეს არის ომის წინააღმდეგ პროპაგანდა და ნუ პროპაგანდას მე არ დავარქმევდი ამას, ეს არის რეალობა, სრულად რეალობა, რომელსაც ომის დაწყების დღიდან ვამბობდით ჩვენ, ესე იგი ქართული ოცნების ლიდერშიპი, რა თქმა უნდა ეს იყო ალბათ ამას ისეთი საფუძველიც ჰქონდა, რომელსაც ისეთ შემთხვევაში დაამტკიცებდნენ კიდეც რაღაცით, რა თქმა უნდა, ომში გვითრევდნენ პირდაპირ. არა, დამტკიცებულია, გვაქვს სკრინები და ვიდეოები არსებობს. ხო და მაგას ვამბობ რა, ვიდეოები. წინა ადმინისტრაცია, რომელიც პირდაპირ მეცადინეობდა მაგ საკითხში, რომ ჩვენ ჩავეთრეთ ომში და ეს არ არის პროპაგანდა, ეს არის რეალობა. ჩვენ გადავრჩით ამ ომს, ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, ეს არის უმნიშვნელოვანესი. არც ერთ შემთხვევაში ამას არ უნდა დავარქვათ. თუ პროპაგანდაა, რეალობის პროპაგანდაა მაშინ. ხო, ნუ პროპაგანდა ხო, კი ბატონო. არა, თუ ესეა. და ასევე ამერიკის ახალმა ადმინისტრაციამ, მე კომენტარს ანადოლიძეზეც გავაკეთებ, ამერიკის ახალმა ადმინისტრაციამ გააკეთა ამაზე ძალიან ამომწურავი კომენტარი და რას ნიშნავდა ეგ? ესე იგი, ჩვენი შეცდომა იყო ის, რომ ხალხი დავაჯერეთ, რომ უკრაინა შეძლებდა ომის მოგებას რუსეთთანო. ეს ნიშნავს იმას, რომ აი ზუსტად პროპაგანდას, ომის პროპაგანდას აწარმოებდა მეორე მხარე. ანუ გლობალური ომის პარტია, რომელსაც ინსტრუმენტად ჭირდებოდა უკრაინა, ამხელა ქვეყანა, ანუ ევროპაში ყველაზე დიდი ქვეყანა, როგორც მოსახლეობით, ისე ტერიტორიით, ანუ უძლიერესი ქვეყანა მართლა და რას დაამსგავსეს უბრალოდ, ხო? შრომისუნარიანი მოსახლეობა მამკაცების, მიგრაცია, სიკვდილი, ეკონომიკა, ნუ ფაქტობრივად აღარ არსებობს, ოკუპირებული ტერიტორიები და ასე შემდეგ. ანუ ზელენსკი რაზეც ამბობს, რომ მინერალებზე ხელშეკრულებაზე დათანხმება იქნება 10 თაობის გადასახდელიო, აი ეს ომი არის ნამდვილად 10-ზე მეტი თაობის გადასახდელი. ანადოლიძემ რაც გააკეთა, რომ ოცნება გვაიძულებსო, რომ ესე იგი ჩვენ თითქოს ლეგიტიმაცია მივიღოთ იქიდანო, რა ქვია, ამერიკიდანო, რა ვიცი. მე ესე ვიცი, რომ რადიკალური ოპოზიცია თვითონვე ამბობს და ნინო ლომჯარე ამას კიდე კარგი ილუსტრაცია იყო ნინო ლომჯარე ამის, რომ აქციების პერიოდში, როდესაც აფუშინგებდა უცხოელ პოლიტიკოსებს, რომ თქვენ თუ არ გააკეთებთ კომენტარს, ჩვენ აქ არაფერს წარმოვადგენთ. ანუ ლეგიტიმაციის წყარო მხოლოდ და მხოლოდ არის უცხოელი პოლიტიკოსი. როგორც ამას ამბობდა ის ბურჯანაძე, სახალხო დამცველის ის აპარატის ამასოს რა თანამედროვე რომელი ამეტან პეშკებზე. არა, ეს ხატწერი გამოსახულება იყო, რომ ევროპამ რო გვითხრას, ჩვენ ორ ფეხზეც უნდა დავდგეთ. ეხლა სადაც კი, ამერიკის საელჩოში ოცნება აუსრუნდა. მეგობრებო, ჯერ მონანიებიდან ეს კადრი მინდა გაუშვა, გაუშვით თუ შეიძლება. არა, გაუშვით. ხმა ხო არ? ეს მონანიება არ არის. მონანიება არ იყო, დატვირს ხედავ. მოდის გაწოდებული მღელვარება. ელგმა ნიაღვარი. რევოლუცია. კარგია. ეხა გავუშვით ალიკო ელისაშვილი. აუ, რა პარალელი. გაუშვით და ნახავთ პარალელს. ბატონო ალიკო, თქვენ ამბობთ, რომ გაზაფხული არის ჩვენი ერთ-ერთი მოკავშირეო გულის. მოდის ჩვენი მოკავშირე. კი ბატონო, აი ვთქვათ, რომ უფრო მასშტაბური, უფრო მრავალრიცხოვანიც გახდა გაზაფხულზე, თუნდაც უფრო შემდეგ, არ ვიცი, ზაფხულშიც ეს აქციები, პროტესტი, კვლავ წესრიგში ახალი არჩევნების მოთხოვნა და ოცნება ისევ იგივე პოზიციაში და საკუთარი შესაძლებლობები გამოსცადოთ, აგერ არის არჩევნები, შემოდგომას მიიღეთ მონაწილეობა და გატესტეთ, რამდენი არის თქვენი მხარდაჭერა. აი სხვათა შორის კალაძემ თქვა რამდენიმე ხნის წინ, როდესაც საუბრობდა სწორედ ამ არჩევნებთან დაკავშირებით. როგორი არის თქვენი სტრატეგია? მოვემზადეთ, ყველა სცენარი გავუშვათ ბატონო ალეკო. თავარი არ გააჩერეთ ეხლა ეს. თავარია რომ აი ეს უკვდავი ფილმია, დატვისხეთ ძლიერი და მართლა კახი კავსაძემ რევოლუციონერის კაროჩე. სახე ყველა იმ რევოლუციის დავატირე, რომელსაც თბილი ამინდი ჭირდება რა. ანუ იქნება ჩემი კომენტარი. რა თქმა უნდა. მოდის დილგმა რევოლუცია მოდის და ირონიულადაც არის აქ ნახსენები ეს, მაგრამ ყველაზე მაგარია რომ ალეკო რაც კარგი იყო, ის როგორ გააბანძა ამ ელისაშვილმა და გაზაფხული მოდისო ბიჭო, თითო იქნებაო და მეტ ტემპერატურულ რეჟიმში უფრო კარგად მოახდენთ. კი და თქვენ ალბათ კარგად გახსოვს ეხა ვეძებ რა მაგ ვიდეოს. მოდი მაშინ ის რო იყო რა ქვია? არა, ლელოს საარჩევნო კლიპზე რო იყო პაროდია გაკეთებული გახსოვთ? დუდუ აბაჩქარა მოდის. მოდი ჯერ მაშინ ლაკა გაუშვათ. ეგ მოდის. ლაკა გაუშვათ რა. რაზე ვლაპარაკობთ? კატეგორიულად არანაირი არჩევნები, სანამ არ იქნება ახალი და სანამ არ იქნება ახალი წესით და არა ივანიშვილის ჩატარებული, არანაირ აი ესეთ პროცესში შეცვლა ეს რას ნიშნავს? ეს არის ღალატი პირდაპირ. ღალატი იმ ხალხს, რომელიც ეს ხალხი რის იცის. ჩვენ ვთქვით, რომ არჩევნები გაყალბდა, მერე გაუარესდა საარჩევნო პირობები, გაუარესდა, ხო? მედია კანონი, კიდე სხვადასხვა კანონი გაუარესდა და ჩვენ მერე შევდივართ რაიმე ფიქრობს, მე რაიმე პროცესში არ არის, ხო? ეს პირდაპირ ღალატი ისე, რასაც აქამდე ვიცავდი და პირდაპირ ღალატი ხალხის, რომელიც იგრძის მათ შორის პოლიტპატიმრების. შოტლანდიური ტვირის ხმა ისმოდა ვალინკის და იქ არის ხო ინგლისში არის, დიდ ბრიტანეთში კი ბატონო. ხო, ნუ აი დიდი ბრიტანეთიდან გვეუბნება რომ არ იქნება არჩევნები. ანუ ლოგიკური რა არის, რაც ეს იმ TV პირველის წამყვანაც კი საოცრად თქვა იმ ჟურნალისტმა, რომ თუ გინდათ შეცვლილება, მოიგეთ ადგილობრივი არჩევნები. თბილისში შეგახსენებთ, რომ ქართულმა ოცნებამ კარგი შედეგი არ აჩვენა და ჰიპოთეტურად მანამდე ჰქონდათ შანსი თბილისში შედეგის მიღწევის, მაგრამ ასეთი კრახის შემდეგ, რაც მათ არჩევნების მერე განიცადეს, ასეთი დემორალიზაციისა და ასეთი მარგინალიზაციის შემდეგ თბილისშიც წააგებენ ამაში 100%-ით დარწმუნებული ვარ. და გარდა ამისა, ბევრი რამ მოხდა. ტრამპი მოვიდა ხალხმა, ბევრი რამე დაინახა, ქართული ოცნების სიმართლე დაინახა, შორსჭვედელობა და ასე შემდეგ რა. და მთავარი კრიტერიუმი ის არის, რომ 500 კაცი ხა გამოდის იმ აქციებზე, ხალხმა გადატრიალებას და რევოლუციას, მათ შორის თბილისელებმაც უარი უთხრა. აი ეგ არის და ეგ შესაბამისად მან არანაირი ის არ არის, რა ქვია, არანაირი, ასე ვთქვათ, არც გაზაფხული, არც ზაფხული არ იქნება. არმაზახლედიანი ძალიან პესიმისტურ ასევე განცხადებას აკეთებს გაუშვით თუ შეიძლება. არავინ არც ვაშინგტონში და არც ბრიუსელში ერთხელ კიდევ მიწევს ამის გამეორება, მაგრამ ვფიქრობ, რომ საჭიროა ამის თქმა, არ და ვერ გადაწყვეტს ჩვენს შიდა პოლიტიკურ და სახელმწიფოებრივ საკითხებს. დღეს პრინციპულად, რა თქმა უნდა, დასავლეთი ყოველ შემთხვევაში ევროპა და ევროატლანტიკური მოცემულობა სივრცე არის საქართველოში დემოკრატიული არჩევანის მომწიფების სასარგებლოდ, მაგრამ მიდი არ მოშებერე. ხო, ესე იგი, არმაზახლედიანი ერთ-ერთი ღორი პიროვნებაა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით როგორ დაესხა თავს, შეგახსენებთ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც ასევე შექმნა ეს უცნაური კაცისგან რაღაც შექმნა, გამოიგონა ეს ტიპი ბიძინა ივანიშვილმა და ვიცით რომ რაღაც საქმიანი ურთიერთობაც ჰქონდა. საქმიანი რა, სახლი მიყიდა. და ზუსტად ვიცი ამბავი რომ სახლის კარგ ფულად სხვათა შორის და მერე უთხრა რომ წამართვაო, მერე თქვა რომ წამართვაო, როცა რაც ხის, იმაზე ორჯერ მეც იხდის ხოლმე ესეთი წესი აქვს. ხეების გადაყვანის პერიოდში ეს წესი ყველამ ძალიან კარგად ვისწავლეთ, ვინც ამას უყურებდა. ხო და რა თქვა, იცი რომ ორჯერ იაფად ისაო და რომ უთხრეს თანხა საკუთარი სახლის მწვანე კონცეფცია გაყიდვის თანხა. რა გააკეთა, იცი, ბორჯომში ჩამერიცხეთო ბიჭო. ანუ თბილისშიც არ წამოვიდა, აქ ვარ და აქვე მინდა ეხლა რაში ისვენებდა ტიპი ბორჯომში ისვენებდა. ეს ყველაზე კარგად და ანუ ხამი რა, ფულის ხამი. ხასიათა თეა წულუკიანმა მაშინ როდესაც პარლამენტში მე მგონი მინისტრის საათი იყო. ეს მინისტრი არ იყო მაშინ. თეა რო იყო და ეს ოპოზიციაში იყო, ხო? ხო, ეხა დარბაზში ყველა ოპოზიციონერი იყო გასული. ხო. მარტო იყვნენ ეს აშარი ქალი ოპოზიციონერები და ეს რა. და ეგეთ კომენტარი გააკეთა, რომ ეხლა დარბაზშიო არისო 4 ქალიო და არმაზახლედიანიო. ანუ იმენ არაფერში რო არ ჯდება ეგ კაცი არის რა. კი ბატონო. მოდი ირაკლი კუპრაძე ბიჭო რა კუპრაძე ხო, მოდიში კუპრაძე ლელოელი ხო? კი ბატონო. ყველანი ვთანხმდებით მიზანზე და მიზნის მისაღწევი გზები შეიძლება ოდნავ ხედვებით განსხვავდებოდეს, მაგრამ აქ კომპრომისების მიღწევა არის სრულიად შესაძლებელი და არ მგონია, რომ რაიმე სირთულეს წარმოადგენდეს. მთავარია, რომ ეს პროცესი მიდიოდეს რაღაცა თანასწორ საწყისებზე და არავინ არ ცადოს ამ პროცესის რაღაც მისაკუთრება. თავის მხრივ ასევე გადამწყვეტია, რომ საზოგადოების ყველა სფერო, მათ შორის რუსთაველის გამზირზე მდგომი სამოქალაქო საპროტესტო ჯგუფები ჩართული უნდა იყვნენ ერთი ამ დოკუმენტს. გასაგებია. რა ვერ გავიგე, იცი, რა პროცესზე საუბრობენ? გადატრიალებაზე? მე საერთოდ ეს ხო უკვე დამთავრდა. ეს არ არსებობს. ხომ მორჩა ეს ლაპარაკი ხოლმე ეთერში, როდესაც ლელოს ყავს ისეთი გიგანტები, როგორიც არის გეგელია, როგორც არის ბუაძე. გეგელია არ გვაქვს დღეს. როგორც არის ჩვენ ქართველი სლიფიჯო. რომელი? ვინ არის ქართველი სლიფიჯო? ვინ არის? ბადრი. ბადრი არის ქართველი სლიფიჯო, ზოგადად კაცს შეხედა სულ გონია რომ ეძინება. ხო, და ყავს ბორჯი. და რომელიც გაშვებაც შენ გეშინია. რომელიც გაშვებასაც უკი. მამა ბუღაზე? ხო. მოკლედ. რა პროცესია? გავუშვათ, არ გვაქვს არა. გვაქვს აგერწვა. ანადოლიძემ ძალიან საინტერესო რამე თქვა რა, რომ ქართული ოცნება, ესე იგი. შენ ისევ ანადოლიძეს უტრიალებ, ხო? არა, ეხა რაღაც ინფორმაცია წავიკითხე, ანადოლიძე ამბობს, რომ ქართული ოცნება გვაიძულებს, რომ დღე და ღამე უყუროთ ტრამპს, ოვალურ კაბინეტში. ქართული ოცნება ამას არ აიძულებდა. აი სიტყვაზე ვთქვათ, ესე არ ხდებოდეს, არ შეხედავენ რა ხდება მსოფლიოში, იმიტომ რომ ესეთი ინტერნეტში არ შევლენ, ხო? დისკურსული ესეთი მეტანარატივის ცვლილება ალბათ 21 საუკუნეში არ ყოფილა, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი გადატრიალება, როგორც იდეოლოგიური, ანუ შიდა ლიბერალური დემოკრატია იცვლება, ისე გეოპოლიტიკური, იმიტომ რომ ამერიკა სრულიად სხვა საკითხებს და ესე იგი გზებს მიმართავს. ასევე იცვლება დასავლეთის როგორც ერთიანი მთლიანობის აღქმა, როგორც იყო ადრე და ჩვენ კონსტიტუციაში რაც წერია ევროატლანტიკური სტრუქტურები და აღმოჩნდა რომ ეს სტრუქტურები მართლა რას ნიშნავს, აკა კაცმა არ იცის, იმიტომ რომ ერთად აღარ განიხილება. და გუშინ ძალიან საინტერესო გამოსვლა და მოხსენება ჰქონდა მაკრონს რა, რომელმაც თქვა რომ აბა ბიჭო ჯარს გავაგზავნო. ხო რა და ბირთვულ იარაღზეც ისაუბრა, რაზეც არა დავამთავრებ. ბირთვულ იარაღზე დავამატებ შემახსენე მერე. ხოლმე მე იმენა არ გეჩრებით და დავამთავრებ. ბირთვული იარაღი საინტერესოა, იცი რა ბირთვული იარაღი აქვს? არ ვიცი. განაცი. არ ვიცი. ხუთ წყალქვეშა ნავში, ხუთ წყალქვეშა ნავში აქვს მოძველებული რაკეტები, მეტი არა. არა, ეგ ვიცი. არა აქ არის. ელი ხო, ეგ ბირთვულის რო შეკრიბა ჯერ რუსეთს ყველაზე არა, ეგ ცალკე საკითხია. მე ამაზე პუტინმა უპასუხა რომ ნაპოლეონობას ცდილობსო და ისტორია რო გაიხსენოს რით დასრულდა და როგორ, მაგრამ ენო ეგ ცალკე საკითხია რა, რომ ესე იგი, მაგრამ აი მე რა გამახსენდა? მახსოვს შენ ახლა პუცინი აციტირე. არა, ნუ მომიწია რა, რა გავა. ერთი ბიშტი შენ. ხო რა, 2018 იყო თუ არ ვცდები, 2018 წელი, როდესაც მაკრონი ერთ-ერთი პირველი იყო ევროკავშირიდან განსაკუთრებით, ვინც პუტინის ქების ავანგარდში იდგა. ლაპარაკობდა, რომ მე მწამს ერთიანი ევროპის ლისაბონიდან ვლადივოსტოკამდეო. რაც ნიშნავს, რომ ევროპა, ესე იგი, რუსეთი არის არა, ვლადიკავკაზი რომ რუსეთი არის ანთროპოლოგიურად ევროპაო. მე რა თქვა ჩვენზე? და ეხლა მაკრონი ამბობს, რომ რუსეთიო ამას რომ მორჩება, მერე ჩვენ შემოგვიტევს და რა გაგიკეთებ? საქართველოზე რა თქვა გეოგრაფიულად არ არის ევროპა. ხო, ეგ გეოგრაფიულად ვაფშე არ არის. თავის თავს შეეწინააღმდეგა. ვლადივოსტოკამდე კი არა, მართლა ვლადიკავკაზამდე თქვა ბიჭო. ხო, მართლა და გუში რა თქვა, რომ რუსეთიო ესეთ შეშინებულები როგორ არიან, იმას რომ მორჩებაო, მერე ჩვენთან გადმო. აი წარმოიდგინე რა გვერევაო. არა, შეიძლება იცის თავისი არმიის შესაძლებლობები და იმიტომ რა. ეგ გასაგებია, მაგრამ ეხლა როგორ წარმოგიდგენია უცბად რომ პარიზში გადასხას დესანტი მან? არა, ეგ არ მოხდება, მაგრამ იცი რომ ჩრდილოეთ კორეელები რომ რიცის ბიჭო რიცის სასტუმროში რომ შედიან. იყო ესეთი ნაპოლეონის რომების შემდეგ ალექსანდრე მესამე შევიდა და იქ ბისტრო საიდან წამოვიდა და ასე ბისტრო და ფული გადაიხადა ვინ იცი მთელი ჯიგრები ოკუპანტების მიერ შეჭმული საჭმელების ფული გადაიხადა ვორონცოვმა აი ჩვენმა მეფის ნაცვლად, მაგრამ მაგას არ პოლონეთში რა ხდება? კაჩინსკის ძმა სახელი დამავიწყდა. იაროსლავ თუ რაღაცა. მოუხსნეს იმუნიტეტი და იჭერენ. რომელიც იყო წინა ადმინისტრაციის ამ კანონი და სამართლის და ძალიან ისეთია რა. ლიდერი რა. ერთ-ერთი უმსხვილესი ოპოზიცია და რომელსაც აქვს კონსერვატიული ევროსკეპტიკული ხაზი რას ამბობ, რის გამო ვიჭერთო? ბიჭო, რუმინეთში რის გამო დაიჭირეს, რა მნიშვნელობა აქვს რის გამო იჭერენ? არა, იუსტიციის მინისტრი პოლონეთის გაქცეულია უნგრეთში. და უნგრეთ-პოლონეთის ომია თითქმის იქამდე, რომ გადაასწრო საზღვარზე და ვეღარ არ უბრუნებს ის არა ქვია პატიოსანი კაცი. და მე მინდა უბრალოდ ტრამპზე რა ვლაპარაკობ, გვარამიას ნართაული, ქარაგმული ნათქვამი შემოგთავაზოთ 5 დღის წინ ყოფილა, როგორ გამოგრჩა. პოლიტიკოსი მორალის და გავშტი. მაგრამ ტრამპზე არ არისო ამბობ. აბა ვიზი არის? ზელენსკი. პოლიტიკოსი მორალის და ისტორიული გამოწვევის შეგრძნების გარეშე სოფლის ყოჩობას ვერ უნდა გასცდეს. მასშტაბი თუ არ გვაქვს, წადი მოვსი დაიძინე. ბიჭო, აი მართლა აგიაშვილსა ნიკასო არ ნაყარებო. და ეს მე მედო სტატუსად. ეს ჩემი სკრინია. ხო, აგიაშვილსა ნიკასო არ ყარებ, არ ნაყარება. და ამას მერე თუ არ ვცდები, ძალიან მაგარი. ამას მოყვება ძალიან მაგარი კომენტარი. ოღონდ ეს კომენტარი არა. დავწერე რომ მეთქი საზეპიროა თქო, ერთ ლექციაში ვერ მოაქცევ. ანუ გაჟორჟოლიანი წერს რომ ისტორიის სწორ მხარეს ვინ დგასო და მთავარია ისტორიის სწორ მხარეს იდგეო. და ეს პასუხობს კიო. ხო, ანუ ეს სერიოზული გეოპოლიტიკოსების ჯახია რა. ერთი არის გერმანული სკოლა, მეორე ატლანტური სკოლა რა. მე მაინც უფრო კონტინენტური ევროპის. ერთი ხო და გერმანული კონტინენტური და მეორე ატლანტიკოსია რა. უფრო გობსის რადიკალური ისტორიციზმი და გობსი ვიეს ჰეგელი. დაჟე მე უფრო ვიტყოდი ნიცშეს ისტორიციზმი და კანტის. კანტი რადიკალური შერიგება და ნიცშე რადიკალური დაპირისპირება. და წრებრუნვა, ისტორიული წრებრუნვა. მიხდი აი ნანუკა და საერთოდ არ შეშფოთდი. იმიტომ რომ ისტორიის სწორი მხარე და სხვათა შორის ეცა ბოდიში ისტორიის სწორი მხარე, აი ისტორიციზმი როგორც ფილოსოფიური კონცეფტი. მორალით განსაზღვრა ისტორიის რა. რავი, ნიცშეზე და კანტი არის ალბათ ნუ რითიც არის ინსპირირებული ყველა. ვაფშე რა არის ისტორიის სწორი მხარე? მაგათ არ უკადრიად ისტორიის სწორი რა იდიოტობა, რა ისტორიის მხარე არა ის. ისტორიის სწორი მხარეა აგერ სხვა ქვეყანაში მცხოვრები არანაკლებ განვითარებული ტიპის და სხვა ტრადიციები დაზრდილი, არაევროპული ტიპის სხვა მხარე არ არის, კაცო. მონღოლებისთვის ჩინგისხანი იყო ღმერთი და ღვთაება და ისტორიის ძალიან სწორ მხარეს იყო და ვინც მაგას ებრძოდა არასწორ მხარეს, ვაფშე არასწორ. ჯერ ეგენი რასაც გულისხმობენ ისტორიის სწორ მხარეში, იმაშიც არასწორები არიან. ჩინეთისთვის მსოფლიოში ყველაზე დიდი ქვეყნის. სხვა რამეს ვამბობ, ისინი რასაც გულისხმობენ ისტორიის სწორ მხარეში, რომ ესე იგი ლიბერალური მიდგომა. ხო, თუნდაც ლიბერალური დრო გავა და ეს დისკურსი მაინც აქტუალური იქნება და ჩვენ გაგვაღმერთებენ, ეგეც სისულელეა. მუდმივი არაფერი არ არის. მუდმივი კი არა, ეგენი ვაფშე გაქრებიან როგორც დისკურსულად. მხარის დედავატირე, რომლის სადემარკაციო ხაზებსაც ნაცები ავლებენ. აქედან დავიწყოთ. გვარამია. თქვენ როგორ არ შფოთავთ ბიჭო იმაზე, რომ ვიდა ვიშფოთებთ, არ ვიცი. ტრამპის მისამართით გამოიყენა ფრაზეოლოგია წადი შვილო. ანუ მელია როგორც აფარჩაკებდა გუბაზის ლაივში, ანუ ეს იკადრა გვარამია ფეისბუქში. მე მგონი არ ტრამპის მისამართით, ძმაო. ტრამპი როდესაც კი, არ არისო ეს ჩემი ამერიკაო და არ მიყვარს ესეთი ამერიკაო და ამბობდა ეგეთ. ერთი წუთით სხვა რამეს ვამბობ. კაპიტოლიუმში რო შეიჭრნენ, მე მგონი მაგ პერიოდში, ოღონდ მანამდე რამოდენიმე კვირით ადრე გვარამემ როცა იგრძნო, რომ თითქოს ტრამპის ადმინისტრაცია იცვლებოდა, გამოვიდა და თქვა, რომ ეს არის კლოუნიო, ეს არ წარმოადგენდა ამერიკას, ვიზე უნდა ვილაპარაკოთ, რომელსაც სოციალური ქსელიც კი დაუბლოკესო. ანუ, და ეხა რა თქვა? ეგ სხვა შეფასება არის. წადი შვილო, ნიკა გვარამიანსგან დაჟე გუბაზს არ ეკუთვნის. ხო და მე მგონი ტრამპზე არ დაუწერია. აბა ვიზე დაწერა ბიჭო? ანუ აშკარად მაგაზე. ჯეიდის-ზე. ხო, მაშინ ხო. აბა მამა ბუღაძე გაუშვათ რა. ადრენალინის მოღამზევა. ან ზელენსკიზე რა ვიცი მე ვიზე დაწერა. გაუშვით. ვიზეც დაწერა და გვარამიას გაუშვით. რო ადარებენ ხოლმე თქვა წინა რეჟიმი ეხლა მე არ მომწონს სიტყვა რეჟიმს რეჟიმები არ მიდიან არჩევნებით. ეს თემა დახურულია. როგორ შეიძლება ის რეჟიმად ჩათვალო იმას თავის ქვეყნისთვის ამ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილს და მის მთავრობას არ უღალატნია. დასავლური ორიენტაცია, დასავლური ევროატლანტიკური ორიენტაცია იყო ხაზგასმული. ნახეთ, თუნდაც მისი ბოლო სიტყვა გაეროში გამოსulis დროს როგორი იყო ხო მიხეილ სააკაშვილის. რაზე ვლაპარაკობ და რო ადარებენ ხოლმე ერთი და იგივე ნაცი კოცი არ არის ერთი და იგივე. ხაზზე სხვადასხვა რამეა. გავაჩეროთ. მარაზმატი კი ახლა ამას სერიოზულად როგორ უნდა გასცეს? რატო გაუშვით? მანიაკია. არა, მანიაკია, მარაზმატიკოსია, მაგრამ რა ეს მოხუცი მარაზმატიკოსი? რა და არა მარტო ესენი. ეს რა კუნთებზე იყურებიან? არიან კიდე ვიღაცები კუნთებზე. რას გააკეთებენ? ხო კონდათ გამოვიდნენ ცეცხლით კინაღამ გადაბუგეს. ზიანი მიაყენეს სპეცრაზმელებს და მოხვდათ კიდე დღრანჩში. მერე ვერაფერი ვეღარ გააკეთეს, ვერ განავითარეს, ვერ მოახდინეს მაიდანი და წავიდა ეგ დრო. всё, ქონდათ თეორიული შანსი. ეხლა ყველაფერი აღმოჩენილია, ყველაფერი გაშეფრულია, ამერიკა ფულს აღარ აძლევს და წინააღმდეგია, ევროპას თავის-თავი გაჭირვებია ამერიკასთან ბრძოლის გამო. всё, მორჩა, დაინგრა ეს რაღაცა ილუზიები, რომ ძალით რამე შეგიძლიათ. თუ გქონდათ, რა კიდე თქვენ დედავატირე რა. კარგად. კარგად ზანდებულია თქვენი ასეც და ისე და ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, მარტო არა ეს მარაზმატიკი, ეს არც უნდა გაუშვა. კარგად, ეს მარაზმატიკები უკვე არა ერთად არც იმსახურებს, მართლა არც იმსახურებს. დაკურვა იმან, ხო? არა, ეხლა და რა წარმოვიდგინე ისი რომ ეს წვნიას როგორ ჭამს ხვდები? აუ, კარგი რა. მე ვფიქრებ რომ არა და დააბერხა. იმენა დააბერხა. კლიზვით იღებს. აი მაგის აი ბორშის კლიზვას იკეთებს. ერთი დღით მინდა რომ მაგის ასაკის გავხდე. და ეგრევე წვერს გავფასავდი. ასაკზე ნუ იმაშვები შენ. ეგრევე. გავხდებით მაინც. როგორ რა თქვი? მაგის ასაკის რო გავხდე, რომ ეგრევე წვერს გავუპარსავდით. მაგის ასაკის რო იყო, ეხა არ შეგიძლია. ეხა არ შეგიძლია. ბიჭო, ეხა ტეხავს ძალიან რა. უფროს კაც როგორ გაპარსავ. დაჟე ისე არ ტეხავს. არა, ნაკლები საშინელებები არ უთქვამს და უფროს კაცის გაპარსვა მოერიდა. ოუ, იმენა პერვერსია. არავნეზე ვიზამდი რა. ის იმაში ხარჩოს და იმის ოყნები იქნება. კარგად გზანდებოდა. გვალავდე. კი არა და ორშაბათი.